უცნობია რატომ ადანაშაულებს ირაკლი კობახიძე ჯინ შაჰინს ტყუილში, მაშინ როცა სამოქალაქო სექტორის დაფინანსების გარეშე დატოვება ისედაც ოცნების გაცხადებული მიზანია. თავრობის მეთაური უარყოფს ფაქტს, რომ ამერიკელ სენატორთან შეხვედრაზე შეერთებულ შტატებს კრიტიკულად განწყობილი არასამთავრობო ორგანიზაციების დაფინანსების შეწყვეტისკენ მოუწოდა არა და ამას საჯარო გამოსვლებში მუდმივად იმეორებს. უფრო მეტიც, ოცნების რუსული კანონის ამოქმედების შემდეგ ორგანიზაციების ნაწილი მუშაობას უკვე აჩერებს. სალომე ლაბაძე შემოგვიერთდება ამ თემის დეტალებით. ინტერვიუ, რომელიც ჯინ შაჰინმა ამერიკულ გამოცემას მისცა, ირაკლი კობახიძეს და ქართულ ოცნებას ამხელს და კიდევ ერთხელ ადასტურებს იმას, რაც მანამდეც ცხადი იყო, ანუ იმას, რომ რუსული კანონის რეალური მიზანი არის ის, რომ ქართულმა ოცნებამ არა უზრუნველყოს არასამთავრობო ორგანიზაციების დაფინანსების გამჭვირვალობა, არამედ გააქროს ეს ორგანიზაციები და ამით ჩამოიშოროს ეს ორგანიზაციები დიქტატურის დამყარების გზიდან. შაჰინი დარწმუნებულია, რომ ოცნების საბოლოო მიზანი არის სწორედ საქართველოში დიქტატურის დამყარება და ამას უნდა დაეხმაროს ოპოზიციური პარტიების აკრძალვის ის გეგმაც, რომელიც სენატორების ვიზიტის დასრულების შემდეგ ქართულმა ოცნებამ გაამხილა. სწორედ ამიტომ საერთაშორისო პარტნიორები განსაკუთრებულ ყურადღებას ამახვილებენ 26 ოქტომბრის არჩევნებზე. მანამდე კი სენატორი შაჰინი საჭიროდ მიიჩნევს წინ წაიწიოს ივანიშვილისა და მისი გუნდის სხვა ლიდერების სანქცირების პროცესსაც. კობახიძე მხილებულია. თითქმის ერთი თვის შემდეგ შეხვედრიდან, რომელიც მთავრობის ადმინისტრაციაში გაიმართა, ჯინ შაჰინმა სააშკარაოზე ამდრომდე უცნობი ინფორმაცია გამოიტანა. ირკვევა, რომ მიზანს გააჩუმოს და გააქროს კრიტიკული ორგანიზაციები. ოცნება პარტნიორებთან აღარც პირისპირი კომუნიკაციის ასმალავს, მეტიც მთავრობის ადმინისტრაციაში მისულ სენატორებს. კობახიძე სწორედ ამ მოთხოვნით დახვდა ვაშინგტონი ქართულ სამოქალაქო საზოგადოებას ჩაიხსნას და ოცნების მიმართ კრიტიკული ორგანიზაციების დაფინანსება შეწყვიტოს. პრემიერ-მინისტრთან საუბრობდით შეერთებულ შტატებთან ურთიერთობასა და ჩვენ შეშფოთებაზე, ურთიერთობის გაუარესებასთან დაკავშირებით. ქართული ოცნების მთავრობას არ სურს გადახედოს გამოთქმულ შეშფოთებას. მისი მოთხოვნა იყო შეგვეწყვიტა და ყველა სამოქალაქო საზოგადოების დაფინანსება, რომლებიც შესაძლოა კრიტიკულად იყვნენ განწყობილნი ოცნების ხელისუფლების მიმართ. სამცხეობ მომიწევს უხეში განცხადების გაკეთება, რას თქვა სენატორმა შაჰინმა, ეს არის წმინდა წყლის ტყუილი. ასეთი რამ არ მითქმამს მე შეხვედრაზე, ეს არის ჩვეულებრივი წმინდა წყლის ტყუილი. შაჰინის მტკიცებას ტყუილს უწოდებს ირაკლი კობახიძე, თუმცა იმის გასარკვევად, ვინ ტყუის და სინამდვილეში რა მოხდა, დახურულ კარს მიღმა შეხვედრაზე ოცნების საჯარო განცხადებების კმარა. მედიის არქივი პარტიის ლიდერების არაერთ მოწოდებას ინახავს. პარტნიორებმა მათთვის არასასურველ ორგანიზაციებს დაფინანსება შეუწყვიტონ. საჭირო არც არქივია. მოთხოვნა შალვა პაპუაშვილმა დღესაც გაიმეორა. ის ვინც ამბობს, რომ თითქოს საქართველოს ხელისუფლება აქვს რაიმე პრობლემა კრიტიკულ დისკუსიასთან, ის ცრუობს, ვინაიდან სინამდვილეში ერთადერთი პრობლემა, რაც აქვს საქართველოს ხელისუფლებას, არის ის პრობლემა, რომელიც აქვს ამერიკის ხელისუფლებას, გერმანიის, საფრანგეთის და ასე შემდეგ, პრობლემა რადიკალური ჯგუფების დაფინანსების და უცხო ქვეყნებიდან. ორგანიზაციების გაქრობის გზაზე ოცნება უკვე პირველ მსხვერპლებსაც ითვლის. არ დახურულა, თუმცა რუსული კანონის გამო მუშაობას დროებით ადამიანის უფლებათა ცენტრი აჩერებს. ისედაც მცირე რესურს ორგანიზაცია ახლა მხოლოდ კანონთან ბრძოლას და არჩევნებზე დაკვირვებას მოახმარს. მოქალაქეებს კი უფასო იურიდიულ მომსახურებას ვეღარ შესთავაზებს. ხელისუფლების განსაკუთრებულ სამიზნედ უფლებათა ცენტრი ხორავას ქუჩის საქმის გამოიქცა, თუმცა ამ საქმეზე უარის თქმას პასუხისმგებელი პირების გამოვლენამდე ორგანიზაცია მაინც არ პირებს, განსაკუთრებით კი მას შემდეგ, რაც ამ თემის გამოყენებას ოცნება მანიპულაციურად სულ უფრო ხშირად ცდილობს. ორგანიზაცია აგრძელებს ბრძოლას, იბრძოლებს იმ მოქალაქეების უფლებებისათვის, რომელთა საქმეებში ჩვენ ვართ ჩართული. ან ჩვენი გადაწყვეტილება არნიშნავს იმას, რომ აღნიშნულ საქმეებში ჩვენი როლი აღარ იქნება. თუნდაც ავიღოთ ხორავას ქუჩის საქმე, მე ნამდვილად არ ვაპირებ, რომ ამ საქმიდან გავიდე. მე ამ საქმეში ყოველთვის ვიქნები, სანამ არ მივიღებ საბოლოო გადაწყვეტილებას. ადამიანის უფლებათა ცენტრი აბსოლუტურ უმრავლესობაშია. რუსული კანონის ძალით აგენტების რეესტრში რეგისტრაციაზე უარს არასამთავრობო ორგანიზაციების 98%-ზე მეტი აცხადებს, რაც მათ დაჯარიმების და დაჯარიმების გზით დახურვის საფრთხის წინაშე აყენებს. პროცესი სავარაუდოდ რამდენიმე დღეში დაიწყება. ერთადერთი, რასაც მისი გაჩერება შეუძლია, საკონსტიტუციო სასამართლოა, თუმცა პრობლემის ვერც სიმწვავემ და ვერც სიცხადემ მოსამართლეები გადაწყვეტილების გამოქვეყნებამდე ჯერ ვერ მიიყვანა.
მე მინდა ძალიან მკაფიოდ უთხრა სასამართლოს. ყოველი დღე, ყოველი საათი, როდესაც თქვენ არაჩერებთ ამ ქვეყანაში რუსული კანონის მოქმედებას, გაჩერებულია საქართველოს ევროპული ინტეგრაცია. სწორედ საკონსტიტუციო განშოვის დროს ჩვენ ვნახეთ ბატონი ბორელის მკაფიო განცხადება, სადაც ის საუბრობს, რომ საქართველო შორდება ევროკავშირს. ჩვენ ასევე ვნახეთ, რომ ევროკავშირმა გააჩერა ერთ-ერთი ყველაზე უფრო მსხვილი პროექტი ამ დღეებში, რომელიც მიმართული იყო საქართველოს რეგიონებისკენ. დაგვიანებული სამართალი იქნება წართმეული სამართალი. ამიტომ აღასრულეთ კონსტიტუციის 78 მუხლი და იმოქმედეთ საქართველოს ევროპული მომავლის გადასარჩენად. წამზომი ჩართულია. ჩართულია ორივე მიმართულებით. ჩვენი სახელმწიფოს ევროინტეგრაციის საკითხის დადებითად გადაწყვეტა და ასევე თავისუფალი სივრცეების განადგურების ნაწილში. სწორედ საკონსტიტუციო სასამართლოს გადაწყვეტილებას ელოდება სამშვიდობო მიმართულებით მომუშავე 10 ორგანიზაცია, რომელმაც განცხადება გამოაქვეყნა და აგენტების ღირსების შემოახავ ბაზაში რეგისტრირება არ გამორიცხა. ამბობენ, რომ ეს არ სურთ, პროცესს აჭიანურებენ, თუმცა თუ საკონსტიტუციო სასამართლო დროულად არ შეაჩერებს რუსული კანონის მოქმედებას, რეგისტრირება გარდაუვალი იქნება. კავკასიის გარემოს დაცვითი ქსელი კი არც პროცესის გაჭიანურებას შეეცადა და აგენტების რეესტრში ჩაწერის გადაწყვეტილება უკვე მიიღო. თუმცა ამ დამატებითაც კი აგენტებად თვითგამოცხადებული ორგანიზაციების რაოდენობა 500-მდე რჩება.